მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ფერების ტარო, ლენორმანი, ორაკული. Და ვნახოთ აბა დღის განმავლობაში და საერთოდ უახლოეს დღეებში. Მფარველობა, ზეციური მფარველი ანგელოზების მხრიდან, როგორ ჩანს, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს მფარველობას? Ზეციური მფარველი ანგელოზების მხრიდან. Ანუ იგივე ენერგიები, ხო? Სამყაროს ენერგიების მხრიდან როგორი მფარველობა ჩანს თქვენზე? Ნახოთ. Ზოგადად შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ხედავთ თქვენ? Აბა, ნახოთ ერთი სამყარო როგორ ხედავთ. Აქ მოდის ესეთი სიტუაცია. Შეყვარებული ხართ? Შეყვარებულების არგანი ამოვიდა. Თუ თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, უფრო თქვენზეა მამაკაცებო, იმიტომ რომ აქ ჩანს ნახეთ თასების მეფე, გულის მეფე ჩანს. Მაგრამ ქალებთან მიმართებაშიც, რა თქმა უნდა, ეს განიხილება როგორც შეყვარებული ქალბატონი ურთიერთობაში. Მფარველობა თქვენგან სამყაროდან ხელს უწყობს სამყარო თქვენს გრძნობებს. Აქ ესეთი სიტუაცია, ცოტა იყოს ჩახლართულია ურთიერთობა, ჩახლართული როგორ იცით. Არის რაღაცა კითხვის ნიშნები. Სერიოზული მიდგომა ერთმანეთის მიმართ, დაკვირვება. Და როგორი სიტუაცია იცით, თითქოს რაღაცა გიშლით ხელს, რომ ბოლომდე რაღაც ბედნიერად იგრძნოთ თავი. Am ურთიერთობაში. Არის რაღაცა პრობლემები, არის რაღაცა დაბრკოლებები. Მოდით ნახოთ კიდევ შევეკითხოთ ერთი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Აქ ჩანს რვიანის თასები. Თქვენი ფიქრები და თქვენი ნერვიულობა ჩანს, რომ თითქოს არის რაღაცა ისეთი კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში. Გეფიქრებათ, რომ არ გავიდეს თქვენი პარტნიორი თქვენი ცხოვრებიდან. Ფიქრობთ ამაზე, ფიქრობთ აგრეთვე წარსულზედაც ფიქრობთ. Ну, რაღაც ზოგადად ნოსტალგიურად ხართ იცით განწყობილი. Ვნახოთ აბა, აი აქ ვედავს ორ შეკითხვას. Ტუზის კვერთხები. Აქ ამოვიდა აი ესე, საქორწილო ბეჭედი, ფიქრია ამაზე, დაოჯახებაზე, ეს ურთიერთობა მოიაზრება სერიოზულად სხვადასხვა თქვენი მხრიდან. Ოცნებებში ხართ, რომ ერთად იქნებით, ისე, ასე, და მაგრამ ამავე დროს თან გეშინიათ, იცით, რომ ვაი თუ არ წავიდეს ჩემგან და ვაი თუ არ მიმატოვოს და იცით რა, როცა ასეთი შიშები გაქვთ, თქვენ მოიზიდავთ მსგავს სიტუაციას. Ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. Პირიქით, უნდა თქვათ და სამყაროს უნდა უთხრათ, რომ ჩვენ ვართ მტკიცე წყვილი, მე მას ძალიან უყვარვარ, ის არის ჩემი ერთგული. გესმით? აი ისე უნდა თქვათ და არა შიშებით კი არ უნდა იყოთ განწყობილი. Რას ქვია წავიდეს თქვენგან? შეცვალეთ ეს თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები, თქვენი მიდგომა ამ ურთიერთობის მიმართ. Უნდა გამართლდეს აი ეს, აი დაოჯახების თემა. Უნდა გამართლდეს და არ უნდა იყოთ აი ასეთი ეჭვებით, არ უნდა იდგეთ ამ ეჭვებით. Აბა, როგორ იქნება, რანაირად იქნება, ხომ არ წავა ჩემგან და ისად, ეს მოიშორეთ ეს ფიქრები. პირიქით, წავაკიერა, უნდა თქვათ, რომ იქნება ჩემს გვერდით სულ, იქნება ჩემი ერთგული. აი ეს არის აფირმაცია. Სულ გეუნებით აფირმაციები დანერგეთ თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. Ეხლა მაინტერესებს აი ეს ურთიერთობის თემა განვაგრძო, განვავრცო. Ანუ თქვენთვის იშლება ორაკული ფერიების. Ფერიების ორაკული. Ნახოთ შეყვარებულების თემა როგორ გაგრძელდება. Აქ არის ესეთი სიტუაცია, ტუზის ყვავი ამოვიდა. Ნამდვილად არის რაღაც განცდები, ნამდვილად ჩანს რაღაცა. აბა, ნახოთ გაგრძელება, გაგრძელება, გაგრძელება.
შვიდიანის მონეტები, შვიდიანის მონეტები. Ეხლა როგორ რაღაცაა, ნახეთ. Შვიდიანის მონეტები, ეს არის მოცდის რეჟიმი, მოლოდინის რეჟიმი უბრალოდ, რომ დადგება თქვენ ცხოვრებაში ბედნიერება და ეს აუცილებლად დადგება. Ეს უკვე მომწონს, როცა თქვენ უკვე პოზიტიურად ხართ განწყობილი, რომ ეს მოხდება, აუცილებლად მოხდება. Აი ნახეთ. Ურთიერთობასთან დაკავშირებით შეცვალეთ თქვენი მიდგომა, შეიცვალეთ პოზიტიურად თქვენი განწყობა და აი ეს აუცილებლად ახდება, ეს განხორციელდება. Რაც შეეხება ახლა თქვენი ფიქრები და თქვენი რაღაცა კითხვის ნიშნები, როგორც ჩანს, აბა ნახოთ. Თქვენი ფიქრები და თქვენი კითხვის ნიშნები. კითხვის ნიშნები. Კითხვის ნიშნები ამოვიდა აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Მონეტების მეფე ჩანს. Მონეტების მეფე, რომელსაც თქვენთვის მოაქვს დიდი ბედნიერება. Მის გარეშე ვერ წარმოგიდგენიათ ცხოვრება. Ნახეთ მართლაც მისგან მოდის დიდი ბედნიერება. Აი რაღაც სასურველი სიტუაციები. Აგრეთვე მომავალში თითქოს გასახებად და ძალიან დიდი კარგი სიტუაციები, ერთად ყოფნის, დაოჯახება, ერთჯერქვეშ ცხოვრება, გამრავლება, შვილები და ასე შემდეგ. Და ზოგადად საერთოდ ეს კაცი არის ძალიან კარგი მეუღლე საერთოდ მეუღლეობაში. Აგრეთვე შესანიშნავი мама, შესანიშნავი შვილი თავისი მშობლებისთვის, საერთოდ ზოგადად კარგი კაცია. Ეს არაერთხელ მითქვამს, რომ მონეტების მეფე არის კარგი კაცი და არ არის ხელიდან გასაშვები. Ამიტომ თქვენზეა დამოკიდებული მისი შენარჩუნებაც და ხელიდან გაშვებაც. Ეხლა ვნახოთ, რაც შეეხება ამ ქორწინების ბეჭედს. Რამდენად არის პერსპექტივა? Აბა მოემზადეთ ეხლა. Ყურადღების კონცენტრაცია მოახდინეთ აი ამ არკანზე, ყურადღების კონცენტრირება უბრალოდ მოახდინეთ ამ არკანზე, ვისაც გაქვთ სურვილი, რომ აი ამ პიროვნებაზე მოხდეს თქვენი დაოჯახება. Დაყოვნდით აი ამ ორ არკანზე, ეს არის პიროვნება, აი ეს და ეს კი სიტუაცია, რომელიც გინდათ რომ განხორციელდეს აი ამ პიროვნებასთან, თქვენსა და ამ პიროვნებას შორის. Ქორწინების ბეჭედია, ხო? Სურვილების ასრულება, აი ტუზის კვერთხი. Ნახოთ აბა რამდენად არის პერსპექტივა. ჩაუთქვით თქვენი სურვილი. აბა ნახოთ, შევეკითხოთ როგორ ხედავს აი ამ ბეჭედზე. ცოტა არ იყოს ღელავი, იმიტომ რომ იცით რა არის ტაროს დაპროგრამება შეუძლია. Ეს ხომ იცით, ტარო ეს არ არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, კარტი, ჩვეულებრივი სათამაშო კარტი ეს არ არის. ტაროს შეუძლია დაპროგრამება, ცხოვრების დაპროგრამება. Ამიტომ ეხლა ჩემზე ბევრი რამეა დამოკიდებული და ეხლანდელ აი ეხლა ამ წუთის ტაროს ამოღებაზე შეიძლება ითქვას თქვენი ბედია დამოკიდებული. Და თქვენი მომავალი ცხოვრება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით როგორ იქნება, რა იქნება, ავჩეხოთ კარგად და ამოვიღოთ არგანი. აი აქეთ იყურეთ, შემოკარგებო და კითხვას ვსვავთ აი ამაზე, რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ამ პიროვნებასთან რეალისტეს რეალობაში მოხდეს აი ეს სიტუაცია და ოჯახება და ქორწინება ჯვრის წერა. ნახოთ. ახლა ნახეთ, ეს ორივე სქესისთვის არის, როგორც მამაკაცებისთვის, ისე ქალბატონებისთვის. შეგიძლიათ ქალბატონებო თქვენს ჩაუთქვათ თქვენს პარტნიორზე და მამაკაცებო თქვენ შეგიძლიათ ჩაუთქვათ თქვენს პარტნიორზე. Ესე იგი, ვიღებ ერთ არკანს, ვიღებ. Რამდენად არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების? ამოვიდა ექვსიანის კვერთხები. ექვსიანის კვერთხები. ეს არის როგორი სიტუაცია, იცით? გამაფრთხილებელი სიტუაცია.
ეს არის გამაფრთხილებელი სიტუაცია, რომ არ იჩქაროთ რაღაც გადაწყვეტილებების მიღებაში. არ იჩქაროთ ნაბიჯის გადადგმა. ხომ გესმით? Სურვილი ერთია, მაგრამ აჩქარება არის ვარგებს, რამდენადაც ეს ეხება ადამიანის გაბედნიერებას. Ვნახოთ აბა ეხლა, რას ეხება ეს გაფრთხილება, აი რატომ? Ვნახოთ, რაშია საქმე, რატომ? Rastan da gavșire bitare zis gapt hileba. Ezaris otrianis tasebi. Ho, nu, Jerise arceamu alibe bula, tkveni urtier toba, orom ampirovnebam, miros sabolo gadat gled ileba, a iesit informația. Tumca perspectiva aris. Perspectiva aris, ce muc argebo, ეს ეხება ბედნიერებას, მაგრამ ნუ რას ვიზავთ ახლა? Ცალმხრივია ეს სურვილი. Საბოლოო გადაწყვეტილება მაინც თქვენს პარტნიორზეა. Დაგეტილია კარები ჯერჯერობით ამ ეტაპზე თქვენი სურვილის ასრულებისთვის. Ასე რომ დაველოდოთ ხო, მოვლენებს დაელოდეთ, ყველაფერი კარგად იქნება. Ცით თქვენზედაც ბევრი რამეა დამოკიდებული, მეტი სიყვარული, მეტი ყურადღება, მეტი მზრუნველობა, მეტი მიტევება და მამაკაც მეტი რა უნდა, ხო? Ეს ქალბატონებისთვის რჩევა და მამაკაცებო, თქვენც ასევე მოიქეცით. Ну, რაღაცნაირად დაიფასეთ ცოტა თავი, ძალიან ნუ გაეგებით ქალს, ცოტა აეჭვიანეთ და როგორ გითხრათ? Გაუფრთხილდით ასეთნაირად რა, თქვენს პარტნიორს იზრუნეთ, მაგრამ ზომიერად, ძალიან ნუ გადაყვებით, რამდენადაც ძალიან გადაყოლამაც იცის მობეზრება და შეიძლება ასეთნაირად უინტერესო გახდეთ თქვენი პარტნიორისთვის. Ასე რომ მამაკაცებო, ეს გაითვალისწინეთ, თუ გინდათ რომ თქვენს პარტნიორთან შედგეს თქვენი ერთობა. Ai ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, შეულამაზებელი აბსოლუტურად, აბსოლუტურად შეულამაზებელი ინფორმაცია და გამაფრთხილებელი არკანიც ამოვიდა ჩემო კარგებო, მე მგონი არ იყო მთლად ცუდი ინფორმაცია, ხო ესია? Გამაფრთხილებელი არკანიც ამოვიდა, რომ აი ამ ეტაპზე ორმხრივად არ არის მომწიფებული ეს ურთიერთობა. Რა არის აქ ცუდი? Რა არის აქ ცუდი? Თქვენ გსურთ, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ის მზად არის, ხო ესია? Არის რაღაცა კითხვა ეს ნიშნები და იმისათვის, რომ ის იყოს მზად თქვენი პარტნიორი, ამიტომ თქვენ უნდა შეცვალოთ რაღაც თქვენი მხრიდან, რომ ის დარწმუნებული იყოს და გადმოდგას იმანაც ნაბიჯი. Აი ეს არის. Კარგი, ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. Ისე ეს არკანი ამოვიდა, არ დაგავიწყდეთ, რომ ეს არკანიც ფუნქციონირებდა აი ამ არკანებში. Და ეს არის როგორ რაღაცა, იცით, მოლოდინის რეჟიმში ყოფნა და აი ეს მოლოდინი რომ გამოიღებს ნაკოფს, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ანუ პერსპექტივა არის. ხო გესმით? Დიდი პერსპექტივაა რომ ამ თქვენმა მოლოდინმა გამოიღოს შედეგი და დადგეს ის შედეგი, რაც თქვენ გულით გინდათ. Აი ეს არის. Შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ მობილურში და ეცადეთ სხვას ნუ აჩვენებთ და ცოტა ილაპარაკეთ აი ამ პროგრამაზე. Ნუ აჩვენებთ სხვას, ეს არის თქვენი, ვინც არის აი ასეთ სიტუაციაში. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად. Ვინც იწერს ტაროს არხს ახლა, დიდი მადლობა ყველას თქვენ და ვისაც გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი, ყველას დიდი მადლობა. Და ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, მათაც დიდი მადლობა და ვერ გადაგიწყვეტიათ რომ გამოიწეროთ, ხო? Იქნებ გამოიწეროთ ახლა თქვენი ნება. Უბრალოდ არ გამოგრჩებოდეთ სხვა დროს აი ესეთი საჯარო გაშლები, ტაროს საჯარო გაშლები. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ მომწეროთ, დამირეკოთ 599-577-343. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება
და კარგად ყოფნა. Ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. Ისეთი მომავალი ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Აი ასე.